ბორჯომის პირველი ბოთლები სათითაოდ ივსებოდა, ილუქებოდა და უსაფრთხოდ გადატანის მიზნით სპეციალურად მოწნულ თივის ჩაჩებში გახვეული ხის ყუთში თავსდებოდა. ბორჯომის ჩამომსხმელ პირველ ქარხანასთან მცირე დროში აშენდა მინისა და ხე-ტყის გადამამუშავებელი ქარხნები, რომლებიც უზრუნველყოფდნენ საექსპორტო პროდუქციის მაღალ ხარისხს. იცოდე შენი ისტორია. ბორჯომი. ბორჯომი წარმოგიდგენთ გადაცემას გენეტიკური კოდი. სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ჩვენ ერთმანეთს ვერ შევხვდით. ის ვერ მომესწრო მე და მე ვერ მომესწარი პაპაჩემს. და მთელი ცხოვრება ეს დიდი ცნობის მოყარეობა მაწუხებს. სულ ვცდილობ წარმოვიდგინო როგორი იყო. ვცდილობ დავინახო რაღაცნაირად მისი სპექტაკლები. და ერთადერთი რაც ხელშესახებია, სპექტაკლები მიდის არ ცოცხლობს, ხო იცით ეს არის რეჟისორის ტრაგედია მით უფრო მაშინ 20-30 წლებში როცა ტექნიკა არ არსებობდა და ფიქსირების ასე თქვა. და ამიტომ ხელშესახები რაც არის, აი რაც ცოცხალი მასალა პირადად ჩემთვის ეს არის ახმეტელის ლიტერატურული მემკვიდრეობა. მისი წერილები, მისი ესეები, რომელიც იბეჭდებოდა 10-იანი წლებიდან შემდგომ წლებშიც. ის კორესპონდენტი იყო ჟურნალ გაზეთებისა, პეტერბურგში ცხოვრობდა და იქიდან და აი ეს მასალა და გარდა ამისა, თეატრში მიცემული თქვა დაწერილი რეზოლუციები, განკარგულებები, ბრძანებები, ვისი აი ეს ყველაფერი ცოცხალია ჩემთვის და აქედან ძალიან საინტერესო და ძალიან რთული პიროვნება ჩანს. და ჩანს რომ ძალიან ფართო გაქანების ადამიანია, განათლებულია, აინტერესებს ყველაფერი და ეკონომიკა, პოლიტიკა, განათლება, ახალგაზრდობის პრობლემები, თეატრი, მუსიკა, ბალეტი, სიტყვით უაღრესად ფართო ჰორიზონტი აქვს. სანდრო ახმეტელის შემოქმედება საკმაოდ მრავალმხრივია. ის ერთ ასპექტში, ასე ვთქვათ, არ თავსდება. დავიწყოთ იქიდან, რომ სანდრო ახმეტელმა დაამთავრა იურიდიული ფაკულტეტი პეტერბურგში, მაგრამ გატაცებული იყო თავიდანვე თეატრალური ხელოვნებით. სტუდენტობის დროს, როცა ჩამოვიდიოდა, დგამდა მაჩხანში სპექტაკლებს, ის ცნობილი ფაქტია. შემდგომში უკვე როცა დაბრუნდა საქართველოში, მან ჟურნალისტურ მოღვაწეობას მიჰყო ხელი, არაერთი წერილი დაბეჭდა ქართული თეატრის პრობლემების შესახებ, საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი, სადაც გაირკვა მთელი ქართული თეატრის მაშინდელი მდგომარეობა, მისი არსი, მისი დანიშნულება, როგორი უნდა იყოს ქართული თეატრი თავისი შინაარსით, მოწოდებით, რომ მას უნდა მქონდეს მყარი ეროვნული საფუძველი და ეროვნულ ინტერესებს უნდა მსახურობდეს თეატრი. აი, ამის შესახებ არაერთი მნიშვნელოვანი წერილი დაიწერა და ბუნებრივია, რომ შემთხვევითი არ იყო ის გარემოება, რომ პირველ პარლამენტის მოწვევის დეპუტატიც იყო იგი, როგორც ჟურნალისტი. პროფესია უწერია ახმეტელს ჟურნალისტი. როდესაც სანდრო ახმეტელზე ვსაუბრობთ, მით უმეტეს ჩვენი თაობა, ჩვენ მასზე წარმოდგენა გვაქვს მხოლოდ იმ სარეპეტიციო ჩანაწერებით, რომელსაც ასრულებდნენ რეპეტიციების მიმდინარეობისას მისი ტექნიკური რეჟისორები, თანაშემწეები, ასევე ის წერილები, რომელსაც რეჟისურაში მოსვლამდე სანდრო ახმეტელი აქვეყნებდა პრესაში და რაც ძალიან დიდი საინტერესო მემკვიდრეობა ამ თვალსაზრისით. გარდა ამისა, ის თანამედროვეთა შეფასებები, ავიც, კარგიც, თუნდაც ის მაკეტები, სადაც ჩვენ ვხედავთ იმ გრანდიოზულ მასშტაბებს, რუსთაველის თეატრის სცენაზე გაშენებულ სვანეთის სოფლებს, კოშკებს, ბოჰემიის ტყეს და ასე შემდეგ. და მხოლოდ ამ ძუნწით ცნობებით შეგვიძლია ვისარგებლოთ, რადგან აღარ არსებობს ჩანაწერები, განადგურებული არადიო ჩანაწერებიც კი, არ ვიცი, სადმე თუ რამე ფრაგმენტია შემორჩენილი, ესეც გვიანდელი უკვე. მაგრამ ეს ჩანაწერები და ყველა ეს მასალა იძლევა საკმაოდ საფუძველს იმისთვის, რომ მივხვდეთ რა გენიოსთან ქონდა საქმე. რას მთავარია,
ძალიან პირდაპირია და თამამად ლაპარაკობს ქართული ხასიათის ნაკლოვანებებზე. იცით, შეიძლება ცოტა თამამა საბამინა თქვა მე, მაგრამ მე რაღაცა სულიერ ნათესაობას ვხედავ ახმეტელსა და ილია ჭავჭავაძეს შორის. აი თავისი ასე ვთქვათ პუბლიცისტური გზნებით, თავისი აი ესეთი სამშობლოსადმი თავდავდებული, თავდავიწყებული სიყვარულით და რეფორმატორული და ნოვატორული პათოსით და კი მასაც ისევე როგორც ილიას ესროლეს ტყვია. ეხლა როდის დაიწყო მისი თეატრალური ნაბიჯები? ეს ბავშვობაში ხდება, 14 წლის არის. მე არ ვიცი რამდენად იცის თეატრი და რამდენად უნახავს წარმოდგენები. თელავში მართავს პირველ არ შეიძლება არ ვიცი წარმოდგენა უწოდოს თუ არა, ყოველ შემთხვევაში თავისი თანატოლებთან ერთად პიესა ცნობილი არ არის, მე მგონი თვითონ დაწერა რაღაცა მართავს წარმოდგენას. ჩემთვის იმით არის საყურადღებო, რომ უკვე მაშინ სუფლორზე, ანუ მოკარნახეზე ამბობს უარს. ასწავლა როლები, გაითამაშეს, დიდძალი ხალხი დაესწრო, აღარ გააიმეორებინეს ეს წარმოდგენა, იმიტომ რომ გადაითელა სახლის პატრონის ბოსტანი თუ ვენახი და ეს არის პირველი, ასე ვთქვათ. შემდეგ 1910 წელს ის პეტერბურგში სწავლობს, ჩამოდის ზაფხულში ადადაგებს და მაჩხანში დგას სუბათაშვილი იუჟინის ღალატს, უკვე რო არჩეული თვითონ თემა, თვითონ პიესა, ასე ვთქვათ, ეს პატრიოტული თემა აღელვებს ახმეტელს ის უკვე ძალიან სერიოზულად კოსტიუმებით შეიკერა, დეკორაციებიც მოიხატა, საფუძვლადაც დაიდგა მიზანსცენებიც კი შექმნა სპექტაკლში. ეს არის ალბათ პირველი ნაბიჯი, ამას უწოდებთ პირველ ნაბიჯი. შემდეგ ახმეტელი პეტერბურგში იურიდიულ ფაკულტეტზე სწავლობს, მაგრამ სინამდვილეში ჩართულია იქაურ თეატრალურ ცხოვრებაში. დღე-დაღამეს როგორც ბატონი შალვა მოცუბიძე, მისი თანამედროვე და პეტერბურგის უნივერსიტეტის სტუდენტი, იგონებს დღე-დაღამეს ბიბლიოთეკაში ატარებს და სწავლობს თეატრალურ ლიტერატურას. და ეცნობა იქ ყველა თეატრალურ მიმდინარეობას ფაქტობრივად, იმიტომ რომ ბექა იყო პეტერბურგი დროინდელი თეატრალური ხელოვნებისა და წერს ძალიან აქტიურად თანამშრომლობს პრესასთან, ძირითადად წერს რეცენზიებს სპექტაკლებზე, წერს თავის თეატრალურ შეხედულებებზე და უკვე სვამს კითხვას არის თუ არა ქართული თეატრი ქართული. მისი უპირველესი დამსახურება არის ის, რომ მან პირველმა შექმნა რეალურად ქართული თეატრი. კი რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით ქართული თეატრის შექმნა გიორგი ერისთავის მიერ, შემდეგ უკვე ილია ჭავჭავაძის და მის თანამებრძოლების მიერ, მაგრამ მე-20 საუკუნის დასაწყისში ჩვენ პრაქტიკულად სხვა სურათი ჰქონდა, ქართული თეატრი ეს იყო რუსული თეატრის ფილიალი. აქ არ არის, მე ამას არ ვამბობ როგორც უარყოფით შეფასებას, თვითონ სანდრო ახმეტელი ძალიან კარგად აფასებდა რუსულ თეატრს, ამბობდა რომ მათ ჰპოვეს რუსული სულის დრამა ჩეხოვის პიესებით სამხატვრო თეატრმა, მაგრამ ეს იყო რუსული სულის დრამა და ეს არ იყო ქართული სულის დრამა და ის ყველანაირად ებრძოდა იმას, რომ ქართული თეატრი ყოფილიყო დუბლიკატი. არადა საქართველოში სწორედ ეს პროცესი იყო. მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ იმ პერიოდში იდგმებოდა სპექტაკლები სამხატვრო თეატრის არათუ გავლენით, არამედ პირდაპირ გადმოღებული ჰქონდათ მიზანსცენებში, დეკორაციებში. ანუ დიდი იყო ხიბლი იმ სამხატვრო თეატრის ხიბლს, არა მარტო ქართული თეატრი, ძალიან ბევრი ქვეყნის თეატრი განიცდიდა და დღემდე განიცდის. პირველი დრამატული სპექტაკლი დრამატულ სცენაზე ეს გახდათ ვერდოს მამია. შაშიაშვილის პიესის მიხედვით. ეს იყო სიმბოლისტური დრამა და ახმეტელი აქ უკვე ჩანს მისი ესე ვთქვათ რეფორმატორული სულისკვეთება. ეს სპექტაკლი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამ სპექტაკლით მან ბრძოლა გამოუცხადა და იმ დროიდან ქართულ თეატრში გამეფებულ ეგრეთ წოდებულ მთრემარე ნატურალიზმს, აქაც ესე ვთქვათ პირობითი გადაწყვეტის გზა აირჩია და რაც მთავარია, მთელი რიგი სიახლეები შემოიტანა ქართულ თეატრში. ჯერისიდი მოიწვია კომპოზიტორი. პირველი რეჟისორია, რომელმაც კომპოზიტორი მოიწვია, ინსტრუმენტული ჯგუფი მოიწვია, პატარა საბალეტო ჯგუფიც
უკვე ჩანს, რომ აი სინთეზური სპექტაკლის დადგმას აპირებს, სრულიად დამუშავდა მსახიობების პლასტიკაზე, იმდენად გაღიზიანდნენ ეს მსახიობები, რომ აპროტესტებდნენ ჩვენო ბალერინები და მოცეკვავები კი არა ვართო, ჩვენო მანამდეც ჩვენიურად მოძრაობდით სცენაზე და დიდი წარმატებითაც გამოვდიოდითო, მაგრამ ის რომ ის მუშაობს მსახიობებთან სწორედ პლასტიკურ გამომსახველობაზე, ესეც მიმანიშნებელია, რომ ეძებს აი ამ თავის თეატრალურ ენას, ასე ვთქვათ. გარდა ამისა, მბრუნავი წრე, მაშინ წარმოდგენა არ ჰქონდათ ქართულ თეატრში, ეს დიდი სიახლე იყო იმისთვის, რადგან შეიძლებოდა მოქმედებების ცვლა, გათამაშება სხვადასხვა სიტუაციებისა, მბრუნავი წრის საშუალებით და განათებაც არ იყო მაშინ ქართულ თეატრში, ასე ვთქვათ, ესეც ზევიდან, ჭერიდან ნათდებოდა და ძალიან დიდი გამომგონებლობა, ასე ვთქვათ, გამოამჟღავდა. რაც თავარია, ქართული დრამა იყო, სახმედელი მთელი ცხოვრება ქართულ პიესებს ეძებდა და ერთ-ერთი აქტუალური პრობლემა იყო მისთვის ქართული დრამატურგიის წარმოჩინება, რადგან ქართული თეატრის თვლიდა, რომ ქართული დრამატურგიასთან ერთად უნდა აედგა ქართულ თეატრს ფეხი, ამიტომ ეს სპექტაკლი უაღრესად საყურადღებო მოვლენაა ქართული თეატრისათვის, თუმცა ქართული თეატრის ისტორიაში ჯერუნად არ არის შეფასებული. აქ სხვა მიზეზები იყრის თავს, მაგრამ მე ვთვლი, რომ ათვლა ქართული თეატრისა და პირველი რეჟისორული სპექტაკლი სწორედ არის ბერდოსმანია. პირველი, ალბათ, თავისი ტენდენციით რეფორმატორული სპექტაკლი და ამის მიჩქმალვა, მე მგონი, ცოდვა, იგივე ახმეტელის ხსოვნის წინაშე. პირველ სპექტაკლს გams 1920 წელს შანშიაშვილის ბერდოსმანიას და იმთავიდვე იპყრობს ყველას ყურადღებას. ვინაიდან მასში ჩანს ინდივიდუალური რეჟისორული ხედვა, გადაწყვეტის მხრივ განსაკუთრებით. აი ყველა იხსენებს მოგონებებში არის, რომ რაღაც სხვა სამყარო შექმნა სანდრო ახმეტელმა. მით უმეტეს მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო მაინც დაუსრულებელი შემოქმედებითი ნამუშევარი, აკლდა ის დიდი შემოქმედებითი ტექნიკური გამოცდილება, რაც შემდგომ მან მარჯანიშვილისგან შეიძინა და ჩამოყალიბდა როგორც პროფესიონალი დიდი ქართველი რეჟისორი. მისი ერთ-ერთი უმთავრესი დანიშნულება, რა თქმა უნდა, კოტე მარჯანიშვილთან ერთად, ეს იყო დისციპლინის დამყარება ქართულ თეატრში. ჯერ კიდევ მაჩხანში, როდესაც ის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი დგამდა სპექტაკლს, ეს იყო ღალატის სუმბათაშვილი უჟინის, მაშინდელ პრესაში არის შემორჩენილი ცნობები, რომ 2 თვე მოანდომეს სპექტაკლის დადგმას. ეს დღეს 2 თვე არაფერი არ არის, ჩვეულებრივ მოვლენად არის ქართულ თეატრში 2 თვე, 3 თვე სპექტაკლის მზადება მეტიც, ნაკლებიც, მაგრამ მინდა გავახსენო მაყურებელს, რომ იმ პერიოდში სპექტაკლები სახელმწიფო თეატრშიც კი, ანუ მაშინდელ ძირითად თეატრში იდგმებოდა ერთ კვირაში, 10 დღეში და დრამწრეში, მაჩხანის დრამწრეში ახალგაზრდა არც კი რეჟისორი სპექტაკლის დადგმას ანდომებს 2 თვეს, კერავს კოსტიუმებს, აგებს დეკორაციებს საგანგებოდ სპექტაკლისთვის, მაშინ როდესაც ეროვნულ ნაციონალურ თეატრში სხვა სპექტაკლის დეკორაციებს სხვა სპექტაკლში იყენებენ. ანუ აღარაფერს ვამბობ იმაზე, როდესაც მან სახელმწიფო დრამაში პირველად დადგა ბერდოსმანია, პირდაპირ ეწერა პრესაში, რომ მან მსახიობები ამოხოცა მუშაობაში. ანუ ეს დისციპლინა ჯერ კიდევ მარჯანიშვილის ჩამოსვლამდე ის უკვე იყო მისი სამარკო-ნიშანი. მარჯანიშვილი დგავს ცხრისწყაროს. ეს არის კიევში დადგმული სპექტაკლი, გადმოდის ქართულ სცენაზე და დიდი აღფრთოვანებით ხდება ქართული საზოგადოება ამ სპექტაკლს და ახმეტელი სხვადასხვა მარჯანიშვილი არაფერია საქართველოში დარჩენას, გზით ჩამოიარა და შემდეგ, ასე ვთქვათ, ასეთი მიღების შემდეგ მან გადაწყვიტა საზოგადოებრივ გავგზავრებას. გადაწყვიტა საქართველოში დარჩენა და ქართული თეატრის სათავეში ჩადგომა. აკვირდება სიტუაციას, რაღაცნაირად ეცნობა მდგომარეობას და ახმეტელს თავაზობს თანამშრომლობას. უნიჭიერესი კაცი იყო, რომ გომარით იგრძნო, როგორც ჩანს ახმეტელის პოტენცია. ეს შემთხვევით არ იქნებოდა
ცოტა ხნის შემდეგ მარჯანიშვილი ხდება რუსთაველის თეატრის საფხატვრო ხელმძღვანელი, ახმეტელი მთავარი რეჟისორი. 4 წელიწადი გრძელდება ეს თანამშრომლობა. ახმეტელს თავისი იდეები, თავის კონცეფცია უკვე ჩამოყალიბებული აქვს. ის ძალიან ბევრს ფიქრობს თვითონ შიდა თეატრალურ, ასე ვთქვათ, სტრატეგიაზე, თეატრის ორგანიზაციაზე, როგორი უნდა იყოს დასი, როგორი უნდა იყოს დასის ცხოვრების წესი. ეს ყველაფერი აღრეული იყო, ქაოტიური, ასე ვთქვათ, ეს სტრუქტურა თეატრალური, სტრუქტურები ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული არ იყო. ძალიან ესე ვთქვათ, ქაოტურად ცხოვრობდა ქართული თეატრი იმ პერიოდში და ახმეტელის დიდი მიზანია ამ ყველაფრის აწყობა, დალაგება, რაღაც მისთვის თეატრი არის სახელმწიფო, ყველა კომპონენტი უნდა ფუნქციონირებდეს შეთანხმებით, უნდა იყოს აბსოლუტური იდეალური წესრიგი. რომანტიკოსი იყო, იდეალისტი იყო და ასეთი, ესე ვთქვათ, რწმენა გამოხატა თავისი კრედო, ერთი ყველასაც და ყველა ერთისათვის. აი, ამ იდეალს ემსახურება, ასე უნდა თეატრი ააწყოს. სწორედ ეს დისციპლინა იყო უმთავრესი და არსებითი იგივე დურუჯის მანიფესტში. და ამ დისციპლინის მოთხოვნა. ეს დისციპლინა შემდეგ მოინათლა უკვე დიქტატურა, თეატრი ნებაყოფლობითი დიქტატურა, დისციპლინის გარეშე ვერც ის თეატრი ავიდოდა იმ სიმაღლეებზე, ვერც ნინო რამიშვილი ვერ მიაღწევდა იმ სიმაღლეს, რაც დაგვიტოვა სუხიშვილების ანსამბლი, მორღვეული დისციპლინით, რაც გაკეთებულა, ჩვენ არც ვიცით. ისინი წაიღო დრომ და ჩაბარდა ისტორიას. დურუჯი იყო რევოლუცია თეატრში ფაქტიურად. ეს იყო თეატრში გადატრიალება შიდა თეატრალური ცხოვრებისა. შეიძლება იქ იყო რაღაც მაქსიმალიზმი, რა თქმა უნდა, იყო რაღაც ჭაბუკური ენერგია და ეს რაღაცა მებრძოლის სულისკვეთება, რომელიც ახმეტელს თავის ცხოვრების მანძილზე ახასიათებდა. აი ამ დურუჯის კორპორაციაშიც ჩანს, მაგრამ ეს კორპორაცია და ასე ვთქვათ, ასეთი წარმონაქმნი ვერ გაუძლებდა ცხოვრებას. მე ასე ვფიქრობ, ეს თავისთავად დიდხანს აი ამ იდეალის ცხოვრებაში გატარება კანონზომიერებას ეწინააღმდეგება, ადამიანური ცხოვრების, ადამიანური ურთიერთობების კანონზომიერებებს. ეს არის იდეალისტის, ასე ვთქვათ, ოცნება, რომ შექმნას რაღაცა ესეთი ჯგუფი, ესეთი სტრუქტურა, რომელიც ყველაფერს დააყენებს თავის ადგილზე, მაგრამ ეს როგორც ცხოვრებამ გაჩვენა, შემდეგ ეს იყო განხეთქილების ერთ-ერთი სათავე, კორპორაცია დურუჯი. სანდრო ახმეტელმა დაიწყო ბრძოლა ქართული თეატრისთვის. შეიძლება ბრძოლა ერთია და ყოველთვის დასაფასებელია, მაგრამ კიდევ უფრო დასაფასებელია, როდესაც შედეგი გვაქვს სახეზე და ეს შედეგი იყო სახეზე, მან შექმნა ქართული თეატრი, თვისობრივად ქართული თეატრი, ბობოქარი, მან იპოვა ქართველი სცენაზე, აი ის ქართველი, რომელსაც ის ეძებდა რეჟისურაში მოსვლამდე თავის წერილებში, მაგრამ მოხდა ის, რომ მან ეს ბობოქარი თეატრი მოკვდა და თან წაიღო. არ დაგვიტოვა. ვერ დაგვიტოვა უბრალოდ, ალბათ დიდი სურვილი ექნებოდა დაეტოვა. ახმეტელი და მარჯანიშვილი გარკვეული წლებით ჰარმონიულად თანამშრომლობდნენ. ახმეტელი დიდად აფასებდა და მისთვის მეტრი იყო მარჯანიშვილი, რადგან დიდად გამოცდილი რეჟისორი გახდათ და დიდი თეატრალური სკოლა ჰქონდა, რუსული თეატრალური სკოლა ჰქონდა გავლილი. ახმეტელი მარჯანიშვილის გვერდით ეწაფება თეატრალურ პრაქტიკაში შედის, პრაქტიკულ მოღვაწეობას ეწევა და ხვეწავს თავის ტექნიკას. 1926 წელს აი ლამარა, ეს უკვე არის სპექტაკლი, რომელმაც თვალნათლივ გამოავლინა წინააღმდეგობა, შიდა წინააღმდეგობა, წმინდა შემოქმედებითი წინააღმდეგობა. მე არ მინდა რაღაც სხვა თემებზე ვილაპარაკო, ადამიანური ფაქტორი რა თქმა უნდა მუშაობდა, მით უფრო რომ ყოველთვის მოეძებნებიან ადამიანები, რომლებიც ორი დიდი პიროვნების დაჯახებას შეეცდებიან, ვერიტანს საზოგადოება ორ დიდ პიროვნებას ერთად, განსაკუთრებით ქართული საზოგადოება, უსათოდ ერთი უნდა იყოს, არ შეიძლება ორი დიდი იყოს ერთდროულად და აი საზოგადოებამაც და
ადამიანურმა სისუსტეებმა და ვერაგობა, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში თითამაშა, მაგრამ ძირითადად მაინც ეს იყო შემოქმედებითი პოლემიკა, ეს იყო შემოქმედებითი განხეთქილება. ლამარას პირველი აქტი დადგა მარჯანიშვილმა, შემდეგ ავად გახდა, რამდენიმე თვე ავადმყოფოში იწვა, სპექტაკლი გააგრძელა ახმეტელმა, უკვე როგორც ჩანს, წავიდა, ასე ვთქვათ, თავისი გზით პირდაპირ და მომდევნო სამი აქტი ახმეტელმა თავისებურად გააკეთა ეს სპექტაკლი, როცა მარჯანიშვილმა ნახა, ესო ჩემი აღარ არის, ესე იგი არ მიიღო, არ მოიწონა, გაიჯახუნა კარი და წავიდა თეატრიდან. ის ეძებდა ქართული სულის დრამას და მის გამოხატვის თეატრალურ ფორმებს. აქეთ იყო მისი ყველა ძიება წარმატებული თუ წარუმატებელი, სწორედ ამითია მნიშვნელოვანი, რომ ის დგავდა ანზორს, თეთნუნს, თუ დგავდა ლატავრას, ბევრად ადრე და ლამარას, ის ყველგან ეძებდა იმ რიტმს, ეძებდა გმირს, რაც მთავარია. სწორედ ეს გამოარჩევს მის შემოქმედებას, რომ ის გმირის ძიებაში იყო იმ პერიოდში, როდესაც პრაქტიკულად გმირი აღარ ჩანდა. დაიწყო ახმეტელმა თავის დამოუკიდებელი ცხოვრება, ზაგმოკი იყო სპექტაკლი, რომელიც ლამარას მოჰყვა და იწყება უკვე მისი, ასე ვთქვათ, მისი კონცეფციის განხორციელება, უკვე მასობრივი სცენების თვალსაზრისით, ის მოგეხსენებათ მასობრივი სცენების დიდოსტატი იყო, მუშაობს მთავარი, ასე ვთქვათ, მისი თეატრის ერთ-ერთი ღერძი, ეს არის ეროვნული რიტმის პრობლემა. მისი ამოცანა იყო ის ყველაფერი საუკეთესო, რაც ქართული ხალხის ფიზიკურ მონაცემებს ახასიათებდა, აი ესე ვთქვათ, იდეალური სახით წარმოედგინა ქართულ სცენაზე. გარკვეულწილად აღწევდა ამას ყველაფერს თავის სპექტაკლში, იმიტომ რომ განსაცვიფრებელი შთაბეჭდილება მოახდინა, ამიტომაც ახმეტელის დადგმება მოსკოვში, ორჯერ იყო თეატრი გასტროლებზე და პირველად გაითქვა სახელი ქართულმა თეატრმა, არა მარტო მოსკოვში, არამედ საზოგადოდ თანამედროვე თეატრალურ სამყაროში. სწორედ იმიტომ, რომ სულ სხვა თავისი სისტემა და მეთოდოლოგია ჰქონდა ახმეტელს. ახმეტელმა შექმნა თავისი თეატრი. ქართულ სინამდვილეში მე ვთვლი ორი რეჟისორია, რომელმაც შექმნა თავისი თეატრი, თადას თეატრი ისეთი, რომელმაც საერთაშორისო რეზონანსი ჰპოვა. ეს არის ახმეტელის თეატრი, ეს არის რობერტ ტურას თეატრი. თუმცა, აი, შემთხვევითი არც ის იყო, რომ ასე ვთქვათ, დასახელდა მე-20 საუკუნის 100 საუკეთესო სპექტაკლი და ორი ქართული დადგმა შევიდა მხოლოდ მსოფლიო თეატრალურ პრაქტიკაზე ელაპარაკე. ეს არის ახმეტელის ყაჩაღები, ანუ ინტირანუსი და რობერტ ტურუას კავკასიური ცარცის წრე. ჩავლილია ის წლები, 24 წლის აჯანყებაც უკვე გადავლილია, რომელშიც თავადაც მონაწილეობდა და სიკვდილს ბეწვზე არის გადარჩენილი ამის გამო. ჩავლილია ის მთელი ეს პერიპეტიები, მაგრამ ის ამზადებდა ქართველს დამოუკიდებლობისთვის. ის რაღაც ესეთი შეფარვით ამბობდა, რომ მას სურდა ინტელიგენტური თეატრი, ლაბორატორია, სადაც იქნებოდა ქართული სულის დრამის ფორმები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ის რეალურად მაყურებელს ამზადებდა დამოუკიდებელი საქართველოსთვის, იმ ბრძოლისთვის და იმ დამოუკიდებლობისთვის საბრძოლველად. საერთოდ 20-30-იან წლებში ეროვნული საკითხი საკმაოდ რთული პრობლემა იდგა, იმიტომ რომ თუ ეროვნული გამოჩნდებოდა ძალიან ხელად მიაწერდნენ ნაციონალისტობას და ეს საკმაოდ სახიფათო შეფასება იყო იმ დროს. მაგრამ ახმეტელს ჰქონდა ასეთი ის რომ ეროვნულით შინაარსი და ფორმით სოციალისტური, რითაც მან აი ეს გარემოება ძალიან შენიღბა ძალიან კარგად. ახლა თუ დავუკვირდებით მისი ლამარა, აი რითაც ძალიან კარგად გამოჩნდა მისი ეროვნული თვისი, რა იყო? იქ იყო რიტმი, ქართული რიტმის ძიება, ქართული პლასტიკის ძიება, როგორ მოძრაობდა მსახიობი სცენაზე. სხვა მოძრაობა იყო ეს, სხვა რიტმი იყო, სხვა დამოკიდებულება იყო თამაშის. იგი სიმღერა იყო იქ ჩართული, მუსიკას დიდი როლი ენიჭებოდა. აი ეს მთლიანად ქმნიდა ძალიან დიდ ეროვნულ კოლაჟს და დიდ ეროვნულ ეფექტს და როცა იყო 1930 წელს საბჭოთა კავშირის ხალხთა ოლიმპიადა
და სწორედ ეს აღინიშნა, რომ საოცრად დიდი შთაბეჭდილება მოახდინა აი ამ ეროვნულმა გადაწყვეტამ სპექტაკლებისა, მაგრამ ეს არ იყო მარტო ეროვნული, ეს იყო დიდი ხელოვნების ნიმუში და ნამუშევარი. ქმნის არა მარტო ეროვნულ რომანტიკულ, პოლიტიკურ თეატრს ქმნის. ეს არის პირველი ქართულ სცენაზე, პირველი პოლიტიკური სცენა. იგივე ყაჩაღების პოლიტიკური სპექტაკლია და შემთხვევითი არ იყო, რომ ყაჩაღებს დაარქვა იმპერატორი, ანუ ტირანიის წინააღმდეგ და ეს იმ პერიოდში დგას და აძლევს ამ სახელწოდებას ქვეყანაში და ქვეყნიერებაში, საბჭოთა ქვეყნიერებაში მძვინვარებს ტირანია, ხო, ასეა. და ამით გამოხატავს ეს თავის პოზიციას. საერთოდ პოზიციების მკვეთრი გამოხატვა იცის ახმეტება, მაგრამ იცით ეს არის მაინც ცალმხრივი, კი რომანტიკული კი ბატონო პოლიტიკური, მაგრამ ახმეტელი ფსიქოლოგიურ თეატრსაც ქმნიდა. ავიღოთ ანზორი. ეს არის გადმოკეთებული პიესა ვსევოლოდ ივანოვიჩის ჯავსნოსანი 1469, რომელსაც დიდი წარმატება ჰქონდა სამხატვრო თეატრში. მაგრამ როცა დაიდგა ახმეტელმა, როცა დადგა ეს სპექტაკლი რუსთაველის თეატრში, ის გადმოაკეთა შანშიაშვილს დაუკეთა ინსცენირება, მოქმედება გადმოიტანა კავკასიაში. ეს არ იყო შემთხვევითი მომენტი და რატომ? იმიტომ რომ აქ იყო კავკასიელ ხალხთა ბრძოლა თავისუფლებისათვის. თუ ჩვენ რეალურად ვიტყვით, სანდრო ახმეტელი ბერი არ ტყუოდა. ის მართლაც იყოს ანტისაბჭოთა ელემენტი. ეს უბრალოდ ქართველმა დიდმა თეატრმცოდნეებმა რეჟიმი იყო და სხვა რა გზა ჰქონდათ, შეეცადნენ რომ მისი რეაბილიტაციისთვის ემტკიცებინათ მოსკოვისთვის, რომ ის არ იყო საბჭოთა ელემენტი, ანტისაბჭოთა ელემენტი და რომ ის არ იყო ნაციონალისტი და რაღაც ეს სხვანაირად ისინი ვერ გადაგვირჩენდნენ ახმეტეს. ლოგიკური იყო ეს ფინალიც, საშინელი რაღაცა შესული ასე თქვათ თავისი აყვავების პერიოდში და ამბობს რომ ჩვენ მხოლოდ პირველი პერიოდი დავამთავრეთო. ეხლა იწყება ოცნება იყო შექსპირის დადგმა, ოცნება იყო ბევრი მქონდა ჩანაფიქრი, ბევრი ჩანაფიქრის განხორციელებელი დარჩა და თავისი მეთოდი და თავისი სისტემა არ იყო ბოლომდე მიყვანილი. აი მაშინ მოუსწრაფეს ცხოვრება. დიდი ადამიანებისათვის, რომელთაც თავი დაუღიათ თავისი სამშობლო კულტურის პროპაგანდისა და კულტურის გაფართოებისა და შორტგატანისათვის, სიკვდილი არ არსებობს. ამათი სიკვდილი გზა უკავებისაგან, გაუმარჯოს ახმეტელის სიკვდილს, როგორც გზას მისი უკავებისაგან.